ფუტარია რომელიმე კონსტიტუციაში, ან სააკაშვილის კონსტიტუციაში, ან ივანიშვილის კონსტიტუციაში. ერთმა წყალი წაიყვანოს, ბოთლები რეცხოს და ფული აგეთოს და მეორე წყალი არ დაალევი. სოფელ ადიგენში სასმელი წყლის დაწყვეტაში ადგილობრივ ბიზნესმენს მერაბ კუბლაშვილს ადანაშაულებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ კუბლაშვილმა სათავე ნაგებობა, საიდანაც სოფელს წყალი მიეწოდებოდა, განზრახ დააზიანა და ასე მან საკუთარ ქარხანაში, სადაც ფლატეს ასხამს, წყალი ბოთლების სარეცხად გაიყვანა. კუბლაშვილმა დათხარა ჩვენი სათავე ნაგებობის ზემოდან, რომ წყალი დაკარგულიყო, იქ იყო დიდი სოჭის ხე, რომელიც მოჭრა ძირში. რო ვერ დაკარგა ეს წყალი, მაინც ჩვენ ბასენში შემოდიოდა, იმიტომ რომ ჩვენ ბასენი დიდი ხნის გაკეთებული იყო, ადგა ქვედა მხარე გამოუჭრა, ექსკავატორი ამუშავა, დააგუბა ეს წყალი და წაიყვანა ბოთლების სარეცხად თავის ფლატის კოოპერატივში. ადგილობრივების თქმით, გორგულის ტყეში არსებული სათავე ნაგებობით სოფელი 30 წელი სარგებლობდა. 2012 წლის სექტემბრიდან კი უწყლოდ დარჩნენ. კიდე კაი სახლიცი მოდის მარილიანი ბუნებრივი წყალი, მთელი ეს ქუჩა, აი ვინცა ვართ ხო, იმ წყალით სარგებლო. საპირისპირო სამტკიცებს კუბლაშვილი. იგი ირწმუნება, რომ აღნიშნული სათავე 32 წელია მის კომპანიას ეკუთვნის. ხელახლა ლიცენზიის აღება კი ქვეყანაში შეცვლილი კანონმდებლობის გამო დასჭირდა. ეს არის სული სიყალბე. ეს რამოდენიმე კაცი დადის ჩირს. უნდა რომ თავისი გაიტანონ. იყო ესე იგი მცდელობა, რომ ეს მომავალში წაერთიათ ეს და დაეწოდებათ ქარხანა გაჩერებული. არავით არის ესე იგი ეს სათავე ნაგებობა, ეს ცირე ნაგებობა რაც არის მართარეკურთი, ჩვენა გვაქვს ჩვენ სახელმწიფო ლიცენზია, რომელსაც მიიჭებულია თავის ქვეყნაში. დასტურად კუბლაშვილი აღნიშნულ სათავეზე გაცემულ ლიცენზიას გვიგზავნის. მიწისქვეშა მტკნარი წყლის სარგებლობის 25 წლიანი ლიცენზია, რომ აქვს ბიზნესმენს მიღებული, ავას გარემოს დაცვის სამინისტროშიც გვიდასტურებენ. სარგებლობის ობიექტის წერტილის კოორდინატები, რომ სადავო სათავე ნაგებობას ემთხვევა, ეს უკვე ადიგენში, საპროექტო ორგანიზაციაში გადავამოწმეთ. შესაბამისობაში არის, ანუ ემთხვევა ერთმანეთს ეს წერტილები ლიცენზიის წერტილებს. ეს ის ადგილია, საიდანაც სოფელი ადიგენი იღებს წყალს. თუმცა კითხვის ნიშნებს ლიცენზიის გაცემის თარიღი აჩენს. ამ დოკუმენტის მიხედვით ბიზნესმენმა მტკნარი წყლის სარგებლობის უფლება 2014 წლის 4 თებერვალს მოიპოვა. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ კუბლაშვილმა სათავე ნაგებობა 2012 წელს დააზიანა. ამ დროისთვის კი აღნიშნულ ტერიტორიაზე გარემოს დაცვის სამინისტროში კუბლაშვილზე გაცემული ლიცენზია არ ფიქსირდება. 1998 წელში რეაბილიტაცია გაუკეთეთ ამ წყალს. სოფელი სარა არასამთავრობო ორგანიზაცია იყო სიფი, რომელმაც მთლიანად შეცვალა კომუნიკაციები. 2009 წელში ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ, გამგეობამ, ისევე ეს რკინის დამპალი დაჟანგული მილები შეგვიცვალა კაპრონის მილებით. რატომ ჩაატარებდნენ აღნიშნულ სამუშაოებს თუ ამ სათავე ნაგებობას, როგორც კუბლაშვილი ამბობს, მისი კომპანია ფლობდა, უცნობია. კითხვებს პასუხი ვერც გამოძიებამ გასცა. 2012 წლის სექტემბერში ადიგენის რაიონულ სამართველოს რეაგირებისთვის ადგილობრივებმა და მაშინდელმა გამგებელმაც მიმართა. სოფელმა რო შეიტანა საჩივარი, პირველ ეტაპზე პოლიცია იყო წამოსული, თვითონ შეამოწმა ეს რაც მოხდა იქ. პოლიციამ გამოიძახა მეგრემ გარემოს დაცვის სამინისტროდან ექსპერტი და თვითონ ესენი იყვნენ წამოსულები. თან ანალოგიურად გამოუშვა კუბლაშვილმა თავისი წარმომადგენელი. და იქ საუბარი შედგა მაგათ შორის, თვითონ ეს არასწორი გაკეთებული იყო და ამას არანაირად არ დაუთმობდა კუბლაშვილს ეს გარემოს სამინისტრო. თვითონ არ გადაცემდა ამას ფლობელობაში. თვითონ მე ვიყავი ამის შემსე. თუმცა მე რა ვიცი, ეს შეტრიალდა და ესე მოხდა, დღეს ლიცენზიაც მიუღია იმ ადამიანს. ადიგენის რაიონულმა სამართლომ ფაქტის შესწავლა დაიწყო, თუმცა დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო ძიების დაწყება საჭირო და არ მიიჩნია. აი, აი დაჭრილი ხეები, როგორ ყრია. ამ პერიოდში კუბლაშვილის სახლზე იქ მოჭრილი ხეებისთვის არც სამართალდარღვევის ოქმი შედგენილა. თუ არის ოქმი გამოწერილი, ეს შევამოწმეთ და ოქმი არ არის გამოწერილი. ადიგენის ადგილობრივ თვითმართველობაში აცხადებენ, რომ მომხდარის შესწავლა კვლავ სამართალდამცავების საქმეა. დღეს არავის არ ქონდა უფლება ლიცენზია გაეცა იმ წყალზე და იმ დებეთზე, რომელსაც სოფელი სარგებლობდა. ეს იყო შესწავლის საგანი, უნდა შეესწავლა იმ სალიცენზიო კომისიას. ადგილობრივები კი აცხადებენ, რომ კუთვნილი წყლის დასაბრუნებლად სასამართლოს მიმართავენ. ჩვენ წყალს საკუთრებაში ისევ წამოვიღებთ. ვერანაირად ვერ კუბლაშვილი დაუდგება ამას, წინა ვერც ვერა. ვიდრე სოფელ ადიგენში სასმელი წყლის საკითხი სამართლებრივად მოგვარდება, აქ ისევ მარილიანი წყლით ისარგებლებენ. დასალევსკი მეზობელი სოფლებიდან მოიტანენ.